გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვიღებთ მესამე სერიას უკვე. არა, ეს მესამეა თუ მეოთხე? მესამეა. ეს მეოთხეს ვიღებთ. მერე კიდე ერთი ხო. პირველი გადავიღეთ ის, რა ქვია, თავიდან რომ გადავიღეთ და იმ ქეივიდან რო ამოვედით. შენ რომ მოკვდი? არა, ქეივიდან რო ამოვედით, მეორე სერია გადავიღეთ, ანუ მეორე სერია რო გადავიღეთ და შემდეგი შემთხვევით რო გამოგერთვდა ის მესამე რო იყო და ის ითვლება მეორე რო წაგეშალა შემთხვევით. არ ითვლება. ხო და ეგრე რა, კიდე სამი დავრჩა. სამი რატო? კიდე სამი ვიდეო, ამის გარდა ორი. ხო. აჰა, აი ხეები ხო არ დაურგათ მერე. ე ჯოხი დამიგდო. აუ მე მინდა რომ ეხლა იქ ჩავიდეთ რა. სად? რა ქვია, ქეივში. აუ მე არ მინდა ჯერ. კაი რა, მოვიპოვოთ რაღაცეები, დამეხმარე. აქ იმენა დათვი ვიპოვე. რა კაცია? არ მოკვდი. ოთხი გული ვარ, ოთხი გული ვარ. და ერთი ცალი საჭმელი დამრჩა. უი, საზემთროც მაქვს. 11 ცალი. ლუკა, ოთხი გული ვარ და საერთოდ 11 ცალი საზამთრო მაქვს. აუ ლუკა. ხო. აუ მე მინდა რომ ის მოვიპოვო რა. ჯო ხეები აღარ მაქვს, შენ ხეები გვჭირდება რა. აი. დააგდე რა. ყველაფერს დაგიგდებ იმენა. რა ხეც მაქვს, ყველაფერს დავაგდებ. აი კიდე მაქვს ხე. რა ხეც მაქვს დაგიბრუნდით მეგობრებო. შემთხვევით დავასტოპე რა. ოღონდ ცოტა ხანია რაც დავასტოპე. ლუკა, ამეების მოტეხვა მიწევს. აი ეს. ო, ლუკა, ძალიან სიბნელეა ხო? ო და მაგიტო მე ჩავაბნელე. იმიტომ აქეთა მხარეს მოსწორება მინდა. ანუ აქეთა მხარეს. აუ ე ქუალი! აბა. აი, აქ ასე მოვტეხავ. უკვე ღამდება. ბევრი ქუალია ე. აბა. მიდი კიდე გათხარა, კიდე გვინდა დიდი ადგილი. აუ ვიცი ხო ეს ძალიან დიდი ადგილია ისე. მაგრამ კიდე დიდი რაღა გვინდა. გვინდა? თან ბლოკებს ვპოულობ. ყველაფერი გვინდა. და ლუკა, ზემოთ კიდევ ოთხი ბლოკი, კიდევ ორი ბლოკით ავთხაროთ და სულ გვინდა სამი ბლოკით ათხრა, ხო და ვიცი რა ვქნათ? რა? ისა ზემოთ დავდგათ ჩესტები. აუ იმენა ორი სტაკი მქონდა. ჩამოგდეს. ქვები ორი სტაკი მქონდა და ეხლა ორი სტაკი კი აღარ მაქვს. ორი სტაკი და რაღაც. ჩამოდი ბიჭო. კრიპერი არ მოვიდეს ეხლა სახლში შემოდი და ვაფშე აღარ მაკლდება. რატო? მე რა ვიცი, მოიცე რომ ნახო. რა მეხვარდა? აა გაგდება. ლუკა. ხომ. რა კარგად ვერთობით და მოდი დავიძინოთ. ჩემი არის ესა. აი ესა. აი. ესა ჩემი, ხო? შენ სხვა მხარეს იძინებ, მე სხვა მხარეს. რა არის, ხო? თუ არა? სკელეტონები იწვევიან ზემოთ. აუ ძალიან გჭირდება ისრები, ვერ ავიდე? მიდი რა, ისრები მჭირდება, თორე ერთი ისარი მაქვს უკვე. სად არის აბა სკელეტონი? აა, ნუ მომიტარა. ჩამოვდივარ. სადაა სკელეტონი? ე, პანდა! აუ, არ დარტყ, არ დარტყ. არა, რა უნდა. სადაა სკელეტონი? სადღაც კვდებოდა მაგის. ზომბო! აი აქეთაა ცხვარი, მაგრამ არ გვინდა ეხლა ცხვარის მოკვლა რა. აუ ლუკა, ტობის უეჭველი ეშიება. რამდენი ხანია? რამდენი ხანია არ ბიჭი მე ვაჭმევ რა, ფი. კარგი, მე ისედაც არ მაქვს საჭმელი. აუ ეხლა გვინდა ტობის საჭმელს გადმოვიღებ, ტობის საჭმელს. კაი, მაგრამ მეც არ მაქვს საჭმელი და მაშინ ყველა საზამთრო დამიგდე. ყველა საზამთრო? ხო, მე მარტო 11 ცალი საზამთრო მაქვს და რა იყო შენ? მოდი დამიგდე, უკან მოიხედე, უკან ვარ დამიგდე. კაი, 26 საზამთრო და შენ რო დაგიგდო მე 9 ცალი მაქვს. 6 რა 6 კაცო. არა ბიჭო, მეც ბევრი მინდა, თან შენც გაქვს საჭმელი, რამდენი დამიგდე? აუ შენ? შენ არ. შენ 15-ზეა, ეს 29-ზე მაინც კიდევ. დასტოპე. დაგიბრუნდები. გიბრუნდები. უკვე ტობის გადაუდოთ. ოპა, ოპა. ტობის კიდე აუ, ტობის ერთი ბარკანი. ტობის მეგობრებო, რამდენი ხანია არ უჭამია და ჩვენ იმენა გიჟივით გავიქეცით და ტობი მშიერ დავტოვეთ. ლუკა, რამდენი ცალი ხორცი შეჭამა? ხორცი ერთი შეჭამა, მეტი კი არა ის. რა? მოდი დავიწყოთ ეხლა ადგილის გაფართოვება. ნახე ამ რამხელა აუ ეხლა გაბო ისა ქვემოთ ისა რა ქვია პოლი ჭერი და ისა კედლები ხო არ გავაკეთოთ რამე ხის და წესიერი. კარგი, მაგრამ მაშინ შენ ისა ზემოთ აამაღლე. ზემოთ აამაღლე. ხო და მე ესე გავაფართოვებ, კაი? ლუკა. აუ ესე მოტყდა. ლუკა, აქ მერე გვინდა ძალიან ბევრი ბაქეთი, იმიტომ წყალიც ისიც რო უნდა გავაკეთოთ. აუ აპა გამფაუდერს თუ დავაგდებ ერთ წელს. დავაი, всё ვიწყებთ გაბო. უკვე შენ ხეებზე რკინა. სადა ხარ? აუ მაქეთა მხრიდან ვერ გააფართოვებ. არა, რო აფართოვებ. ვერ აბა. ანუ ჭერს და იმას ვაკეთებ. ანუ მე როგორ აკეთებ? მიდი ეხლა წადი შენ ხეები ჩამომიტანე ბევრი. აუ მაშინ შენ მანამდე კიდე გააფართოვე. არა, შენ მანამდე ზემოთად ხარე და მასე უფრო დიდი ხომ უნდა იყოს ჩვენი სახლი. დიდი სახლი გვინდა. ჩვენ გვინდა მილიონერის სახლი. კრიპერი, შეგველო. ოი. ჩვენი სახლი ხო არა არის? არა, ჩვენი სახლში არ. ბოუ! და ეგრე, მე შევაკეთებ ბოუს კიდე. ძალიან არაა შეკეთებული. აუ, შია, ანუ გიყეფ, როცა დაგიყეფებს, ანუ შია. ხო და რატო არ აჭმევ, შენ მშიერს ტოვებ. მე მეგონა არის, ანუ ეგრე არ იყო რა. ხანდახან ესე შვება, როცა ძალიან შია. და შენ არ შემშილებ. თავის ბარკალი ამოვიდა. ლუკა, შეიძლება თეთრებიც რო ჩამოვიტანო, ყველანაირი, ხო? ნებისმიერი ჩამოიტანე. კაი. მეგობრებო, რამდენი ვიდეოც გვაქვს, იმდენი ლაიქი. ერთ ვიდეოზე იყოს 20 ლაიქი. არა, ერთზე იყოს 10. კაი. ლუკას თუ ესე აწყობს. ლუკა, ჩემ სახელს ხო უყურებ? ეხლა არ ჩამოვთხარე ჩვენთან ხო ჩამოვხტები? რატო? რო ჩამოვთხარე ჩვენთან ხო? ზემოთ აი ამოიხედე. აი. აუ ღამდება ე. ხო? თუ არა? მე მგონი არ ვიცი. აუ ამოიხედე რა მაღლა. ღამდება? აბა, ჯერ არ ღამდება. მე რავი არ ვიცოდი. მე ხეში რო ვიყავი ალბათ ხეში ხო ჩრდილია. აუ მეგობრებო. რამდენი მაქვს ხე? 12 და 7 და 5. ლუკა, 12, 7 და 5 მაქვს ხე. ოფ, ძალიან ბევრია და კაია. ანუ მაგ რამდენია? ერთი რო გადავამუშავოთ, იცი რამდენია? ერთი ცალი არის 4. ვიცი ხო, შენ გონია არ ვიცოდი? ლუკა, შენ რამდენ ხანს გეგონა არ ვიცოდი? მე ბიჭო ვიცი. მეგობრებო, ერთხელ დავამარცხე ორი ვიზერი, თან მარტო. ანუ მაგ დროს გონი ვიდეოს ვიღებდი, გონი არა არ მახსოვს, მაგრამ ხო რა. დავამარცხე და რა ვქნა. შენ ბიჭო რამხელა გაგითხ, მან შენ დიდი გათხარე? ანუ ხეები უნდა გადმოვიღო. საიდან? რა? ცოტა ხე მიწის ქვეშ. ხე იყო მიწის ქვეშ. მოდი მზებ ჩამოიტანე ყველა ხე. მოიცა ამ ერთ ხესაც მოვკილი და ლუკა ნაჯახი თუ გაქვს ქვის მაშინ გადამიმუშავე და დამიგდე, კაი? მაგრამ შენ ახალი რო დაიქრა. ქვის ნაჯახი? ხო, მინდა. მაგ კაცო. ხო და შენ რკინის დაიქრავთი და მე ქვის გადამიმუშავე. ის რებიც ხო გაქვს და მშვილდის არის და ეგენი. არა, ის არის, არ ვიცი თუ მაქვს. ის არის არ. აი რაც ხო გაქვს? მარტო ის მაქვს. ლუკა, ტობის ჩესტში ჩავდე ბოუს და ამოიღე, კაი? და ნაჯახსაც და ძვირფას, ან ძვირფას, კი არა, იმას ჩადე, კაც, ჩვენი არა, არა, მიდი ჩაიხედე ტობის ჩესტში. რას აკეთებ? რა გააკეთე? ეხლა თორჩები გადმოვიღოთ თორე. თორჩებს. აჰა, დაგიდგი თორჩი. სად დადგი? აუ, მან ტყუილად ადგი. რატო? იმიტომ გამოვაშინო მაინც. აუ ლუკა! ო. მიდი ახლა ლუკა დამიგდე ის შენი ბოუ და ნაჯახი გვიგებს. ლუკა დამიგდე შენი ბოუ და ნაჯახი დროზე. ჩემ ბოუს? მინდა. რაღაცას ვიზავ და უნდა გადამუშავო? ხო. უცებ გადაგიმუშავებ და ნაჯახიც. და ქვის ნაჯახი. აუ ლუკა ნაჯახი ჩემი რო იყოს მე იცი რაზე მინდოდა რო ჩემთვის აა ნაჯახი მინდა წერაქვი კი არა. აა მაშინ დაგიქრავ და უცებ რაც რკინები ამოვიღო უცებ. აა მაშინ ჰა შენ ბოუს დაგიგდო თუ შენ ბოუ დამიგდე. აა თითქმის მთლიანად ანუ უცებ დაგიქრავ თორე ერთ ნაჯახს. შეკეთებული. აჰა. სად ხარ? შენ რა უნდა დამიგდე? დამიგდე რა ის წერა ის ამ რა ქვია ბოუ. ლუკა შენ ნაჯახი დამიგდე? რა? შენ ნაჯახი ნაჯახი უკვე დაგიგდე. აა ხო. აუ ლუკა კვალი თუ გინდა დავაი მაგ. აუ რა. აუ გაბო გაბო ის დამიგდე რა. რა ქვია ბოუ კი არა ხეები. კარგი ბიჭო. ყვილა ხე. ეგრე რა. აუ ქვისიც მინდა რომ იყოს, იმიტომ ქვისიც. აუ ლუკა იატაკი ქვემოთ ჩავთხარო? ხო. არა, არა, ზემოთ უნდა ავთხაროთ და. ხო, ისიც გვინდა ჭერიც და იატაკიც. აუ ლუკა. ხო. აქ ეხლა უყურე, აი ესენი გაანათე ყველგან. აი ესე. და ეხლა კაია. ლუკა, ავთხარო ეხლა? სად? აქ. ზემოთ ერთი დათხარე. ერთით ხო? ხო. თუ გინდა ორით, ორით, ორით. ორით. არა, ორით ვერა, იმიტომ აქ უკვე მიწებია. მაგრამ მერე რა ბიჭო, ის უნდა გავაკეთო ჭერი. ხო და ჭერი რომ უნდა გავაკეთო? ხო, ერთით უნდა თხარო, ერთით. აი ესე დავიწყეთ და ანუ მე ლუკა ვარ, ეხლა მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ წარეხლა. ლუკა, ქვა თუ რა გჭირდება მითხარი. მე მაქვს თითქმის ორი სტაკი. აქ უცებ ქვისას გავაკეთე. აუ ლუკა! რითი გავაკეთოთ ჭერი? ხით? ხო, ოღონდ თეთრი, არა, თეთრი ხით იატაკი ხო არ გავაკეთოთ? დავაი, თან 10 ცალი დაგიგდე. და მერე ისევ დადგი. ვიჩი სადაა? მოკალი. არა, არა, ვერ მოკალი. კაი ელექსირს დაგვიგდებს ესეთ. არა, არა, ბიჭო. კარი დაკეტე. ფარი ხო? ლუკა, კარებს აღებს ვიჩი? ვერა, ან კი, არ ვიცი. კაი, მოუკალავთ. ჩვენ ხო ერთად ვართ ძლიერები. აუ ლუკა, აღარ მაქვს. მე რო ნახევარ გულზე ორჯერ გადავრჩი, გახსოვს? ხეები აღარ მაქვს. ლუკა, მე რო ნახევარ გულზე ორჯერ გადავრჩი. აუ ეს ლოგინები მოვტეხოთ რა დროებით. რატომ? კარგი, მაშინ ეგ აუ ეხლა სპავნი ახლიდან უნდა დავინიშნოთ. ხო, რა იყო. აუ ლუკა, ჩემი ძაღლის სხვაგან ხო. აუ ლუკა, ჩემ ძაღლსაც ხო არ გაუთხარო და გაუკეთოთ სახლი. სადმე აქ უნდა გავუკეთოთ ახლა. ხო, გაუთხაროთ. აი ამ ადგილას ე. ამ ადგილას სად დგას? ხო, მიდი. აუ შენ რო ქნა? მიდი ხო ის. დაიცი. მაინც აქ ამებს მოვტეხავ, ჰა. და დავაწეროთ ტობის სახლი. ხო, ე. რა კაცი ხარ? ლუკა, ეხლა იმას და ტობის ჩესტიც აქ რა 61 რკინა. მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო. აუ ხო, აუ რას მოუწოდე? აი ამ ხელაზე იყოს გატხრილი ხო მეტია. არა, ის ძალიან ოპა, რკინები ზემოთ ჩემი. რა? ტობიმ რა გაგვიჩალიჩა ხო? ტობიმ აი ამ ხელა იყოს ხო? ხო. მაინც აი იატაკი გავადიდოთ კაცო ეს ძალიან პატარაა. ლუკა იატაკიც უნდა გავუკეთოთ ტობის ხის, ყველაფერი. ტობი არის ჩვენთვის ძვირფასი. ამას ვატეხავ და აი აქ დავდგავ. აუ ლუკა თორჩი ხო დაუდგათ, მე დაუდგავ. აუ ქუალი მაქვს, მგონი ან მაქვს ან არა. ხო მე მგონი ეს ხეები არ გვეყობა, კიდე გვინდა ვაფშე. ბევრი? ხო, კიდე ჩამოიტანე, მიდი. აუ გარეთ ვიჩი რო იყოს რომ მოკლას. არა ღამეა გარეთ. დაიძინე მაშინ. უი უი მე მაქვს ლოგინი. აუ ლუკა ერთზე გაიკეთე სპავნი, ერთზე არა. ორივე დადგი და ერთზე მე სად წავიდე ერთი? აა კიდე კაი. აქ არის. ორივე გაქვს გადმოტანილი?. და მეორე სადაა? მე არ მაქვს. ეს შენია. ეს ჩემია. ლუკა, უკვე სპაუნი გაკვეთებული გვაქვს? ხო. კარგი, ჩემი არის ლუკა ეს ფერი რო. ჩემი. ლუკა ვიცი ხო არ ავიდე მოვლა. ვიდი. აუ, არ უნდა მომკლეს ეხლა, ვიჩმა უნდა გვაჯობოს, როცა მე ესეთი მაგარი. თეთრი ხების ის ვიპოვე. მოტრიხე ყველანაირი. მე ლუკა რაზე ავედი? არ მახსოვს. ხეების მოსაჭრელად ხო? ხო. თეთრი ხეები არ არ უნდა დაგშვა. თეთრი ხეები ძალიან ბევრი გვინდა. არა ბიჭო, კარგი რა. მე სხვა ფერით გავაკეთოთ მაინც. არა, მინდო რომ ვეჭველი თეთრი. აუ, არ მინდა თეთრი. პოლი თეთრი ძალიან ლამაზი იქნება. მარტო თეთრი ხეები მოვჭრა, ანუ? ანუ ყველანაირი მოჭერე, ოღონდ ეცადე რომ თეთრები უფრო ბევრი. აბა თეთრები საერთოდ არაა თითქმის და. ლუკა, ჩემ სახელს უყურებ? აბა, გეცადე. ე, რო შემოთხარ, რო ეხლა მიწათი გიპოვე. არ შემოთხარ, არ შემოთხარ კაცო. შემოუთხრილ რა. აუ, კაი რა, არ შემოთხარ. ე, აქ დათმული ბლოკი რატოა? ჩვენია და მიტო. ე, ბიჭო! კაი რა. არა, აქ არ დადგა ე. მანდ ხო ის უნდა გავაკეთოთ, რა ქვია? პოლი კი არა, რა ქვია? აუ, დაიმონდის ნაჯახი მინდა საერთოდ, მაგრამ სად გვაქვს დაიმონდები? დაიმონდები მინდა. აუ, ეხლა რო იყოს ერთი მე-14 ეპიზოდი, რა კარგი იქნებოდა. ლუკა, თუ დავიკარქები, მაგასაც არ უშავს, ხო? შენ არ უნდა დაიკარქო და ჩემსაც აზრი არ აქვს. მე თუ მინდა დავიკარქო, თუ მინდა არა. აუ, რამხელა მიწაა რა. თუ რამხელა ის მოვიდა. ქათამო. თეთრ ხეებს ვიღებ ძალიან ბევრ. მიდი ეცადე. აი ერთი სტაკი რო გქონდეს. აუ, ერთი სტაკი. 19 მაქვს თეთრი ხე. მიდი, აი 30 მაინც რო გქონდეს. კარგი რა. კარგი, სულ ნახევარი 32-ია და. რამდენსაც ავიღებ დაღარ. ვაიმე გამეტყდა. რა? არა, ეგ არაფერი. რა და რა გაგიტყდა? ის წერა. მოიცა. წერა. ძვირფასი ნივთები სად იყო აი აქ? და გადმოგიგდებ იქიდან. არა კაცო, მე მაქვს რკინას მოცა. ო, აქ უნდა მიმოსვლა კიდე. ანუ რაც არ მჭირდება აქ ჩამოვაგდებ, სადაც ტობი არის. შენ დაგიგდებ წერა აქვს? წერა გინდა? წერა ხო ვაკეთებ მე რა. ლუკა, წერა როცა გექნება დახარჯული მითხარ და ჩემ წერა ჩამოგიგდებ და მერე ისა გავაკეთებ. ეხლა ახალი უფრო კაი წერაქვი მაქვს. ხო, მაქვს უკვე კარგია. ლუკა, თეთრი ხის თეთრი ის ნერგები. ე ზომბი, აქ რამდენი ვილიჯერია? ეს და ოთხი ვილიჯერი იყო ერთ ადგილას. ოთხი ზომბი ვილიჯერი. აა! ერთი მოვკალი. არა! ლუკა, ოთხი ზომბი იყო ერთ ხეში გაჭედილი. What? ლუკა, პირველად ვნახე ესეთ რაღაც ჩემ. ლუკა, შენ პირველად ვნახე მართლა ესეთი რაღაც. ლუკა, თეთრ ხეებს ვეღარ პოულობ. აი, ხე, თეთრი ხე დავინახე ეხლა. ოღონდ ჯერ არ მოვტეხო და ეხლა წავ. ლუკა, ჩემ სახლს ხედავ? კიდე კაი ხედავ. ხედავ კაცო. კიდე კაი თუ არა? ლუკა, მერე შენთან კი არ მოვალ. ლუკა, შენთან კი არ მოვალ. ჩამოვაგდე. არა. აბა. გადმოტელეპორტირდები. ხო არა. თან ხო აღარ დაგვჭირდება მეტი ხე. მოიცა სულ რამდენი რამდენი თეთრი ხე გაქვს? 26. 26 კაია, 30-მდე ადი და სულ. კრიპერი ამიფითქდა. რა მოხდა? მეთქი ჩვენი სახლი აფეთქა. რა გველია ეს მართლა კრიპერი? გველიც ხო ესე გიპარება იმენა. ჩუმა-ჩუმად მოდის, მოდის და მერე კვენს. მეგობრებო, დაალაიქეთ, გიხვერწებით. რამდენი წუთია გასული? 19. ანუ კიდევ 6 წუთში ვამთავრებთ. აი, ორ ეპიზოდში ხო ვთქვი უნდა მოვასწროთ. ლუკა, ესაა მესამე ვიდეოს ვიღებთ, ხო? მესამე. ანუ ხვალ მოგვიწევს ოთხი ვიდეოს გადაღება. კაია, გაცნიერი. დღეს ხუთის გვიწევდა, მაგრამ ოთხი. უცებ რა მოიტანე, თორე აღარ ვეღარ ვიღებ. აღარ მაქვს ვაფშე. იმიტომ რომ ვეღარ პოულობ, ძალიან შორს არ იქ თეთრი. აუ, ვაფშე აღარ მაქვს თეთრები. კაი, სხვანაირები ხომ მაგ ჭერს გამოთხრი და ჭერს გავაკეთებ. კარგი, ეგ გოჭი უნდა მოქრა. უ ჭერი ხო? არ გამოგითხრი და ცოტა გამოთხარე შენ. ხო. არა, ეგ არაფერი. აუ, ლუკა. მოიცა. ეხლა მაგ 26 ხო მაგ? ხო და ეხლა ერთი ხეთს რომ მოვჭრა უკვე მგონი 30 მექნება. მოვჭრა, აბა სად ვიპოვო ეხლა? აუ ხე ეხლა არის ძალიან შორს. თეთრ ხეს ვეღარ ვპოულობ. შენ სახელს ვხედავ. ძალიან შორს წავედი. მაგრამ არა უშავს. კატაე. აუ მგონი დავიკარგე. არა ბიჭო, იცი რა ახლოს ვარ. ლუკა ყველაფერი ნაბერი. მეგობრებო, ამას მოვუდით, რავი, უკვე მეორე ეპიზოდია, ხო? ხო, მე ანუ ერთი ეპიზოდი ნახევარი ავაკეთებთ. ოღონდ ეს არის კიდე ერთი ეპიზოდი. კრიპერი არ მინდა რომ ამიქ. წინა ეპიზოდის ნახევარი რო იყო გასული, მერე გვქონდა დაწყილი უკვე. მერე უკვე ვთხრიდით. აჰა, ლუკა 32 32 ჩამოვდე რა აქ უცებ. არა, უკვე დაკარგული ვარ და დრო გვია გადმოვტელეპორტირდე. მოდი კაი. აჰა, მოდი. ო დაგდე უცებ. სწრაფად ძალიან. რატო? მიდი, მიდი. ყველანაირი. ყველანაირი და სულ სამივენაირი გაქვს? კი. ლუკა, ეხლა მე გამოვთხრი ჭერს, კაი? მიდი. მალე ვქნა? სწრაფად. აუ ლუკა, მალე მოგიწევს შენ რო დამიგდო რკინის წერაქვი. ოღონდ ჯერ არა. დაგიქრავ რამდენი რკინა ჩვენ გვაქვს ჯერ. არა, არა. თუ გინდა დამიგდე. მაგრამ მე კიდე მაქვს მაინც წერაქვი და. მე რა როგორაც შემიძლია მასე სწრაფად ვაკეთებ. აი ძაღლის სამი ბლოკიც უნდა იყოს. აუ, რამდენი თეთრია ჩემ. რამდენი სტაკი აიღე? ბევრი. აი, ო ძაღლი აიყვანე რა ძაღლი. ე მოიცა გაჩი, მოიცა. არა, ძაღლის ხაზზე არ იმას ვეძებ. ტობის. მოდი, მოდი, ლუკა გადმოვიყვან. სწრაფად. აჰა, მოდი, მოდი. დადგი, უცბად დადგი. უცბად დადგი, მიდი. აქ. და ისევ დავაჩენ. მოდი დადგი. ესაა ტობის საყვარელი ადგილი უკვე. უცებ ამ იმას პოლსაც გავაკეთებ და მერე დავამთავრებთ ვიდეო, ხო? 23 წუთია უკვე აი 25 წუთამდე უცებ ავიდეთ და ვსიო. აუ 25 ძალიან ცოტა რატო? ვაიმე, მე მგონი არ მეყოფა ეს ენიც. ლუკა ვერ მოვასწრებ. აუ გაბო, არ მეყოფა ეს ენც, კიდე უნდა წახვიდე. აუ რატო? გავქნა მჭირდება. აუ მაშინ შენ სანამ მე ჩამოვიტან ხეებს, მანამდე შენ რო ისქნა. შენ რო მანამდე ამას უცებ გავაკეთებ, ხო იცი? რას? მოიცა მე მგონი არა ცოტა მაკლდება, აი ერთი თეთრი ხე რომ მოიტანო 10 რა, 10 რა. ხო, 10 ცალი რო იყოს. აუ 10 ცალი. ჯერ არ წახვიდე, შეიძლება მეყოს, მოიცა. არა. ჯერ გამოთხარე, მიდი. არა, არ მინდა უკვე წავედი და. აი მიდი. აჰა, არ მეყო, ცოტა იყო დარჩენილი. კარგი, შენ მანამდე ის გამოთხარე და ვკვდები. ერთი გული ვარ. ჯერ ხო? ხო. ჩემი ხო იცი მე კაცი მომიჯნდოთ ხო ერთ ვიდეოში რა 23 წერაქვი და 23 წერაქვი გამოთხარე და 23 ისა ფუ 23 წერაქვი დავკრავტე თავიდან და 23 ნაჯახი ვარ. დედა მოიცა? მეგობრებო, ეს არ შემიძლია. 7 მაქვს უკვე. ამასაც უცბად დავიღებ. 7 გაქვს ხო? ხო. ძალიან კაია. აუ 13 10 რო გადაცდა გონი 11? დროზე მოდი რა, დროზე. ძალიან სწრაფად. გადმოტელეპორტირდი ძალიან სწრაფად. ლუკა, მე ხო გითხრა რომ დაგდე სწრაფად, დაგდე. გულზე. მოიცა. აიგრე. აჰა. ჯიგარი ხარ. მე ვარ ბიჭო. ისა, მე ხომ გითხარი, მომჭრელი ვიქნები ხო და ხომ აქ არის მომჭრელი გამოვედი. ო. აუ ხვალ ოთხი ვიდეო რო უნდა გადავიღოთ. კაი, ამ მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მიდი უცებ ამოთხარე და ჭერი ხო იცი რა ფერის უნდა გავაკეთოთ. ხო, შავი ხო? რა შავი კაცო, აი ესეთი. უკვე დავიწყებ მე ჭერს, კაი? კარგი. ოღონდ სადაც უთხრილი მაგამდე. უკვე თითქმის 26 წუთიანია, 30 წუთზე ხო არ ავიდეთ. მოდი რა, ერთი წუთი იყოს. აი მაინც 5 წუთი მივუმატოთ რა. მაგრამ უკვე 26 წუთია გვაქვს. მეგობრებო, დაალაიქეთ. ვიცი რომ ტვინი გაგიბურღეთ, მაგრამ დაალაიქეთ. აუ ხო რა. ვახ, ერთი სტაკი უკვე გამომელია. შეიძლება ამაზე რამდენი ხანია იმენა ვთხრით? საერთოდ ჩვენ 200 წერაქვი დავხარჯეთ იმენა. რკინის წერაქვიც კი გამიტყდა და ლუკა. 33 ქვის წერაქვი გამიტყდა. აუ, მე მგონი შეიძლება კიდე წახვიდე, ოღონდ ჩვეულებრივ ხეებზე. კარგი, წავალ. მიდი უცებ წადი რა. კარგი ხო? ხო, მე მგონი არა, მოიცა. ჯერ კიდე მაქვს ერთი სტაკი აუ, ჯერ დავიძინოთ რა, დავიძინოთ. ღამეა? ხო, ღამეა. დავიძინე. მოდი დავიძინოთ. ჩემი ესაა. ეხლა ერთი სტაკი უცებ. აი ერთი სტაკი და რვა გაქვს. ვახ. შეიძლება მაინც გათენდეს, ცოტა მალე თენდება რა. ჩემს გარეშე ვერაფერს აკეთებ? ო. აუ. რამდის ვწვალობთ? და ხალხი არ ალაიქებს. სამ წუთში უნდა ვქნათ ყველაფერი. სკელეტონი. მოდი უცებ წადი. სად ავიჩიან სკელეტონი? ჩვეულებრივი ხეები? ჩვეულებრივი ხო. კარგი, აქეთ მხარეს წავალ. ლუკა, თუ დავიკარქები მაგას არ აუშავს, ხო? ხო. მე რამდენჯერ უნდა ვთქვა. აუ, ჩეთერობის გარეშე, მაგრამ მარტო ორი თუ სამი ჩეთერობა გავაკეთეთ. ორი თუ მარტო ტელეპორტი და კრეატივში გადასვლა. ანუ კრეატივში გადასვლა მარტო იმ დროს, როცა ისა დავკარგავთ ერთმანეთს. ხო. ლუკა უკვე პრო გახდა. ლუკამ უკვე ყველაფერი ისწავლა. ანუ უკვე მაინკრაფტ მეყო გაბო. მართლა? მაგრამ ტობიზე, უი ტობიზე. უი ტობიზეც მაქვს გაკეთებული ხო? ჩამოვიდე? ნო, მიდი. კვდები ამიტომ ესე. აუ აუ აუ, ისეთი ხეები მჭირდება. ისა როგორც ჩვენი ის არის. რა ქვია, პოლი კი არა, კედელი. რატო? ტობიზე შეიძლება არ მიყოს. რა მაგ ხელა რა უნდა ბიჭო? არ ტობის უნდა გავუკეთო. ტობის ისე მაგ ხელა კი არა, უფრო დიდი უნდა. მოიცა, აი ეს. აუ გიყოს რა ხო, რამდენი ხანია ვთხრილი და კიდე რამდენი ხანია ეხა. ეს გონი ლუკა მგონი ეს მეექვსე რკინის ნაჯახია. დასტურე.